ეგაბესელი აგრიმინოგოლურ მდგომარეობასთან დაკავშირებით პანიკის საფუძველს ვერ ხედავს ადამიანის უფლებათა დაცვის საპარლამენტო კომიტეტის ხელმძღვანელის განცხადებით ბათუმში. 16 წლის გოგონას მკვლელობა სამწუხარო ფაქტია, თუმცა მსგავსი დანაშაული ადრეც ხდებოდა და პანიკის საფუძველი არ არსებობს. მისივე თქმით, წელს აჭარის რეგიონში დანაშაულის გახსნის მაჩვენებელი 60% შეადგენს, მაშინ როცა გასულ წელს მხოლოდ 16% იყო. Არის ერთ-ერთი მძიმე და მართლაც შემზარავი შემთხვევა, რომელსაც გამოძიება მიმდინარეობს ინტენსიურად და დარწმუნებული ვარ, ეს ფაქტი გაიხსნება. თუმცა რაც შეეხება დანაშაულის სტატისტიკას, მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძნარი ინფორმაცია, მე მინდა გითხრათ ოფიციალური ინფორმაცია და ოფიციალური სტატისტიკა, რომ აჭარის რეგიონში დანაშაულის გახსნის მაჩვენებელი არის 60% ამ დროისთვის, მაშინ როდესაც გასულ წელს იყო 16% და მთლიანობაში 3300 ერთეულით არის შემცირებული დანაშაულის რაოდენობა. რაც შეეხება მთლიანობაში არის შემცირებული დანაშაულის ჩადენის რაოდენობა და ის გასული წლის ამ პერიოდთან შედარებით, როგორც გითხარით, 3300 ერთეულით ნაკლებია. რაც შეეხება მკვლელობების ფაქტს, მინდა გითხრათ რამდენიმე კონკრეტული სტატისტიკა. 2007 წელს 11 მკვლობა იყო და აქედან 2 გაუხსნელი, 2008 წელს 9 მკვლობა, 4 გაუხსნელი, 2009 წელს 7 მკვლელობა, 2010 წელს 11 მკვლობა, 2011 წელს 8 მკვლელობა და 2012 წელსაც იყო 200-ი უმძიმესი შემთხვევა. ასე რომ სამწუხაროდ მსგავსი უმძიმესი დანაშაულობები წინა წლებში ხდებოდა, მათ შორის გაუხსნელი რჩებოდა რამდენიმე ასეთი მძიმე ფაქტი. ამ ფონზე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ დანაშაულის გახსნის კოეფიციენტი არის 52% აჭარაში.